Mogesal mebit, etershia gadatsema monitori. Dghevandeli jurnalisturi gamodzieba Lana Chxetianma moamzada. Gadatsema tsikhis samkurnalo datsesebulebashi patimrebis mdgomareobas ekheba. Mshavrdebulebi tserilebshi tseren, rom mat mkurnalobis natslat sastiki metodebit usordebian. Samartlis dzieba Strasburgshi mat mimart fizikuri angarishtsorebis mtavari mizezi xteba. 22 tslis mshavrdebuli, romlis istoriasats gadatsemashi giambobt, momxtars ase aghzers. Საკანში გინებით შემოვარდა ალექსი თოლორდავა, რომელმაც გაშლილი ხელი დამარტყა კეფისარეში და ძალის გამოყენებით შემიყვანა საორდინატოროში. Შემდეგ კვლავ რამდენჯერმე გამარტყა და მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. Ამის საპასუხოდ მე მოვითხოვე საწერკალამი და ფურცელი. Ადვოკატთან და სახალხო დამცველის რწმუნებულთან შეხვედრა, რამაც იგი უფრო გააშმაგა და უფრო გამწარებულმა დამიწყო ლანძღვა გინება. Ამას წერდა პატიმარი სამკურნალო დაწესებულებიდან. Ციხის თანამშრომლები, რომლებსაც მსჯავრდებულები ცემასა და არაადამიანურ მოპყრობაში ადანაშაულებენ, კვლავ სასჯელახსრულების სისტემაში რჩებიან. Მინისტრს კი ამ პრობლემებზე კაფიო პასუხი არ აქვს. Ეს გლდანში მდებარე სამკურნალო დაწესებულება, სადაც ჯანმრთელობის პრობლემების მქონე პატიმრები სამკურნალოდ გადაჰყავთ. Თუმცა ამ შენობაში მოხვედრილი არაერთი პატიმარი ყვება, რომ დაწესებულების თანამშრომელთა მხრიდან არასათანადო მოპყრობისა და ცემის მსხვერპლი გახდა. 2011 წლის 1 დეკემბერს პატიმარი გიორგიო კროპირიძე ნომერ 1-ელი საპყრობილიდან ჯანმრთელობის პრობლემების გამო ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. 23 წლის გიორგიო კროპირიძე ცეჰეპატიტით არის დაავადებული და რამდენიმე დღეში მკურნალობის კურსი უნდა დაეწყო. Სახალხო დამცველის წარმოადგენლებისთვის მიცემულ ჩვენებაში ისი მუქარისა და ფიზიკური შეურაცხყოფების შესახებ ყვება, რასაც მისი თქმით საავადმყოფოში შესვლისთანავე წააწყდა. Სარეჟიმო სამსახურის უფროსმა ალექსანდრე თოლორდავამ დამიწყო სიტყვიერი შეურაცხყოფის მოყენება, რაც გამოიხატებოდა გინებაში, როგორც ჩემი, ასევე სტრასბურგის სასამართლოს მისამართით. Მიწოდებდნენ ინტრიგანს, ვინაიდან საჩივრით მაქვს მიმართული ევროსასამართლოსთვის. Ამავდროულად შეურაცხყოფის მიყენება დამიწყო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გიორგი ავსაჯანიშვილმა. Მან ასევე მკითხა, რა სასჯელი მქონდა და რისთვის ვიყავი გადმოყვანილი სამკურნალო დაწესებულებაში. Მითხრა, რომ დროებით გაქვს 13 წელი და დროებით გაქვს ჰეპატიტიო და დამემუქრა სასჯელის დამატებით, ხერხემლის დაზიანებით და კიდევ სხვა დაავადებების შეყრით. Მე ვკითხე, თუ რით დავიმსახურე შეურაცხყოფა, რაზეც მიპასუხეთ, რომ სტრასბურგითო. გიორგიო კროპირიძემ ცეჰეპატიტზე მკურნალობის პირველი ინექცია 21 დეკემბერს გაიკეთა. Მისი თქმით, მკურნალობის დაწყებიდან მეორე დღეს დაწესებულების რეჟიმის უფროსმა ალექსანდრე თოლორდავამ და უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გიორგი ავსაჯანიშვილმა ცემეს. სახალხო დამცველის წარმომადგენლისათვის მიცემულ ჩვენებაში გიორგი 22 დეკემბრის დილას ასე იხსენებს. 22 დეკემბერს დილას იღება ჩემი საკნის ეგრეთ წოდებული კორმუშკა და მეძახის ექთანი ნანა, რომელმაც მითხრა, რომ უნდა დამელია წამალი, რაზეც მე ვუთხარი, რომ ჯერ საუზმე არ იყო დარიგებული და ამ პრეპარატის მიღება საჭირო იყო საკვების მიღების შემდეგ. ექთანი ლანძღვით გაბრუნდა და მითხრა, რომ საერთოდ არ მომიტანდა წამალს. ამ დროს საკანში გინებით შემოვარდა ალექსი თოლორდავა, რომელმაც გაშლილი ხელი დამარტყა კეფაში, გამიყვანა საკნიდან და შემიყვანა საორდინატოროში, სადაც კვლავ რამდენჯერმე გამარტყა და მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. Პატიმრის დედა ცირა გოდერძიშვილი ამბობს, რომ შვილის ცემის ფაქტი მხოლოდ მას შემდეგ შეიტყო, რაც გიორგიზე ფიზიკურმა და ფსიქოლოგიურმა ზეწოლამ სისტემური სახე მიიღო. დაზიანებები მას აღენიშნება კეფის არეშიც, შუბლზეც, ფეხზეც, ურტყავდნენ დაზიანებულ ღვიძლზე, ნაოპერაციო ღვიძლზე, ფილტვზე, რის შემდეგაც მას ჰქონდა სისხლიანი ღებინება. Მეორე დღეს 23-ით იგივე მეორდება, მასთან შედიან ისევ ცემით, გამოყავთ ისევ საორდინატოროში, სადაც გრძელდება მასზე ზეწოლა, მას ეძახიან სტრასბურგელს, ითხოვენ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოდან სარჩელის გამოტანას, ხომ ხედავ ვერგიშველის სტრასბურგი. გიორგი ოქროპირიძე ციხეში მოხვედრამდე სპორტს მისდევდა და წყალბურთელ და ახალგაზრდული ნაკრების წევრი იყო. დღეს სასჯელს მკვლელობისა და ხულიგნობის მუხლებით იხდის და 13 წელი აქვს მისჯელი. თუმცა თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში აქვს გასაჩივრებული. ოქროპირიძის ინტერესებს სხვა ადვოკატებთან ერთად კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი სოფიო ალექსიძე ციცავს, რომლის თქმითაც პატიმარზე ზეწოლის მიზეზი სწორედ სტრასბურგის სასამართლოში შეტანილი სარჩელია.
Pactia Roma, შემდეგ დაიწყო Gheorghis მიმართა ცემის ფაქტები, როდესაც მათ მიიღეს წერილი, რომ Gheorghis Achivari, დასაშვებად იქნა ცნობილი, და დაევალა თავრობას შესაბამისი პასუხების გაგზავნა ევროსასამართლოსთვის. Რეალურად სახელმწიფო ამ გზით ცდილობს პატიმრების დაშინებას და მუქარის მეშვეობით აიძულებენ პატიმრებს გამოიხმონ საჩივარი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოდან. Gheorghe Okropiridze სახალხო დამცველის წარმომადგენლისათვის მიცემულ ჩვენებაში წერს, რომ მის ცემაში უშუალოდ მონაწილეობდნენ უსაფრთხოების სამსახურის უფროსი გიორგი ავსაჯანიშვილი და სარეჟიმო სამსახურის უფროსი ალექსი თოლორდავა. Პატიმარი ასევე ასახელებს სოციალური სამსახურის უფროს ზურაბ ბულბულაშვილს, რომელიც პატიმრის თქმით მისგან ფსიქოლოგიური ზეწოლის გზით წესრიგის დარღვევის არჩადენილი ფაქტების აღიარებას მოითხოვდა. Vineidan administrația surda da epara mis mier განხორციელებული მართა წინააღმდეგ მოქმედებები, მან დაიწყო დისციპლინური საქმის წარმოება გიორგი ოქროპირიძის მიმართ და 22 დეკემბერს შეუფარდა დაწესებულების ტერიტორიაზე არსებული მაღაზიის სარგებლობის უფლების შეზღუდვა 30 დღით, ხოლო მეორე 23 დეკემბერს კი ადმინისტრაციული პატიმრობა 30 დღის ვადით. Ჯარდებულთა და ბრალდებულთა ნომერ 18-ე სამკურნალო დაწესებულების განკარგულების მიხედვით ოქროპირიძემ სარეჟიმო მოთხოვნები დაარღვია, რაც გამოიხატებოდა შემდეგში. გიორგი ოქროპირიძემ დაიწყო ყვირილი და გინება უმისამართოდ. Იგი არ ემორჩილებოდა ჩვენს კანონიერ მოთხოვნას, რომ შეეწყვიტა ხმაური, აგრძელებდა ხმამაღლა ყვირილს და გინებას, იქცეოდა გამომწვევად, იყო ჩვენს მიმართ აგრესიული და ცდილობდა ჩვენს პროვოცირებას, რამაც ხელი შეუშალა დაწესებულების ნორმალურ ფუნქციონირებას. Სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა მოინახულეს მისი თანასაკნელები, რომლებმაც დააფიქსირეს, რომ არანაირ ყვირილს გიორგის მხრიდან და არანაირ სამართალ დარღვევას ადგილი არ ჰქონია. Სახალხო დამცველის წარმომადგენლისათვის მიცემულ განმარტებაში ოქროპირიძის პალატაში მწოლიარე ორი მსჯავრდებული მართლაც არ ადასტურებს ოქროპირიძის მიერ რაიმე ყვირილის, გინების ან წესრიგის დარღვევის ფაქტს. Მსჯავრდებულების განმარტებით დილის საათებში მათთან შევიდა რეჟიმის უფროსი და გაიყვანა საკნიდან მსჯავრდებული გიორგი ოქროპირიძე. Მსჯავრდებულების განმარტებით მათთვის უცნობია თუ როდის აპირებდა მსჯავრდებული გიორგი ოქროპირიძე ნომერ 18-ე საკნიდან სხვა საკნებში გადაძახებას, ვინაიდან მათ ასეთი ფაქტი ოქროპირიძის საკანში ყოფნისას არ დაუფიქსირებიათ. Gheorghe Okropiridzes ხმაური რომც დაეწყო და თანამშრომლების მიმართ აგრესიული ყოფილიყო, ადმინისტრაციას უნდა გაეთვალისწინებინა, რომ ნერვიული აღზნებადობა ცეჰეპატიტზე მკურნალობის თანდევი პროცესია. Ინტერფერონითა და რიბავირინით მკურნალობის დაწყების წინ პაციენტი ხელს აწერს სპეციალურ თანხმობის ფორმას, სადაც წერია, რომ მკურნალობამ შესაძლოა გამოიწვიოს გვერდითი მოვლენები, ემოციური ხასიათის ცვლილებები, შფოთვა, ხასიათის ცვალებადობა, დეპრესია, ძილის დარღვევა. Პატიმრის ადვოკატები ამბობენ, რომ არაადამიანური მოპყრობა ოქროპირიძის მიმართ ერთთვიანი ადმინისტრაციული პატიმრობის დროსაც გაგრძელდა. Მას შემდეგ, რაც გიორგი ოქროპირიძე შეუფარდეს ეს ადმინისტრაციული სახელები, ის მოათავსეს სამარტო საკანში, სადაც საწყელზე არ იყო არც შეშიშვალი საწოლი იყო, ასე თქვა, არ იყო საბანი, ლეიბი და ასე შემდეგ. 24 საათის განმავლობაში არ ქრებოდა დენი და მოწვეთავდა უნკანი, რაც საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით არის არაადამიანური მოპყრობის ტოლფასია. გიორგი ოქროპირიძის შემთხვევა სახალხო დამცველის 2011 წლის ანგარიშიც მოხდა და შეფასებულია როგორც არასათანადო მოპყრობა. Arasatând am probat rostul carantinii și cauza patimare, dar jis miznet, dar rostul este sare absolut dura tu canon acum de ba. Asta e arasatând am probat rostul pirsus guda, ugar golul plebe, absolut multe tăcigi unde sarge blubdes de icane bud. Ugar dar jis metodul se rătcoa unda gola zem zime probleme, sare piris fizicuri calopar rostul xteba mazze, zalda dobis gan xortile bas vada scoparme. Gheorghe Okropiridze აღნიშნავს, რომ დაწესებულების თანამშრომლები მას ფიზიკური ლიკვიდაციითაც ემუქრებოდნენ. Სასამართლოდან სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში დაბრუნებისას გზაში თან მახლდა გიორგი ავსაჯანიშვილი, რომელმაც მითხრა, რომ საქმეში მიწერია თვითმკვლელობის მცდელობა და დამემუქრა, რომ გიპოვნიან მკვდარსო. აღნიშნულზე მე მიდა განმაცხადო, რომ სუიციდის მცდელობა არასდროს მქონია და არც ახლა და არც მომავალში არ ვაპირებ თავის მოკვლას. Gheorghe Okropiridzis სამედიცინო ისტორიაში დევს 2011 წლის 14 დეკემბერს ფსიქიატრ თამარ ბაზღაძესთან კონსულტაციის ბარათი, სადაც აღნიშნულია, რომ 2002 წელს გიორგის ჰქონდა სუიციდის მცდელობა, თუმცა დეტალების გახსენება არ სურს.
Țira Godărți șuli șulis mhrida nodes me tuitmple lobis mțdelobas categoriul aduar ops. Mina țării rogori ai țet oriata sorțeaus, oriata sorțeaus, Gheorghe Cropiriță, i-o tormetițelis, i-o geamtelesi baușuiți, alburteli, coreografiul studia și da dio, da, zalea gargat sau lob, da, da, aranairi, suicidi Gheorghe Cropiriță, sarazros arconia. Am bida nerticuri și am de gostarva de Cambers Gheorghe Cropiriță. Pentru a mete dați se buleva și psicoreabilitații centr empatias, experte mamoina hules. Matmier șed genil dascuna și daturile bita ahțerili misi fizicuri, da psihologiuri mtgomareoba. Uciuist Kivul Skunk erdis marjuna nahevri sareși. Marjuna barza risareza da marjuna muhli sareși. Rasațuc au și reps cemis pacts. Dadis cocilobit marjuna cuemoc idurze accentit. Cilops muhli armoharos. Șublist movanare și marjuniu aghenișneba avis peri laka, tkivneuli. Marjuena didi cibrut isarem tkivneuli. Marjuena muhlis lateraluri zedapiri zlier baci moguitalo. Palpacit mtkivneuli. Aghenișnuli daziane bebi miqenebulia blagvi sagnit. Experteb mam șardebulis psihicuri mtgomareoba șiapases, rogorc gansakutrebulat stresuli. Specialuri metodit kulevis shedegad mas aseve daudginda posttraumuli stresuli ashliloba. Gheorghe Cropiriță mgldani samkurnalu dacesebuleba ianuris bolos datova da sasjelis mohta Rustavis numer 6 dacesebulebashi ganagrdzo. 31 mais gartulebuli janmtelobis mtgomareobis gamo igi kulav mgldani samkurnalu dacesebulebashi daabrunes. Ojachim Gomareobis Gartulebas Shetsuati Unkurnalobas Ukavshireps. Orietas Tertmetis Noember Shichat Arebuli Gamukulevis Tanahmat. Okropirides Huvizlis Pibrozis Pirvelis Stadia Konda. Osetrama Ishchat Arebuli Gamukulevis Mihedutki. Mas Pibrozis Meore Stadia Oksgan Vitarebuli. Ციხეში არა ადამიანური მოპყრობის მსხვერპლი გახდა პატიმარი კახაბერ ბარათაშვილიც. ის სამკურნალო დაწესებულებაში 2011 წლის 27 ნოემბერს ღამით რუსთავის ნომერ 17 დაწესებულებიდან გადაიყვანეს. სჯავდებულ სირკმელში კენჭის გავლა ჰქონდა და აუტანელი ტკივილი აწუხებდა. Ის ადვოკატმა კახაბერ მულაძემ მოინახულა. პატიმარმა ადვოკატს უთხრა რომ სამედიცინო დაწესებულებაში მას ტკივილები დროებით გაუყუჩეს. Da, mi-e chiar om. Dres, zici, im oza rva noiembrie, sau sâmbătă. Dres, uke ghamocule bebi, ce ar de boda, sau araudot, sam sâmbătă, ikne boda, pasuhebi, sâci elu găhte boda, tu ara chirurgiuli, ce areva. Advocatist cum i-a tăcut chiar noiembrie, s-a desat sau araudot operații, și s-a rep informații, mi s-a repat mivida, pati marina ce mi dăhta. Tu când sarmoi dinet, verbișani pati mari. Iste tu treșie cu. Mă s-a venit neboda, tauis calaze, se odcot, daže žilobebi, sishnak žgentebi, kisris mi da moebši, patimari tiroda, ormuz za hutici sa da mi ani tiroda. Patimarma advokat sutra rom gausadzili sit kivilebis gamosak anșiarce buli specialuri zarit, ekimebis dahmareba sitrovda. Igim kasrat gaptrilos rom zarit agare sargebla, tumsat kivilebi cecuhebul ma barata șulma zari claudareca. Meoret zaris micemisros, șevidne notaxi, a se utcat palataxi, colgoari sitruieri, raimez gaptile bizgareșe, esnen patrimars, dagdezis, cemese. Parateșul i-a halhodam țolis aparatistui micemul axnagan martebași micemis pact asiahters. Vinaidan, kivile bizlier de buda da vika vii sautra ce urat opili, mi-u hohti careb tandar amden germe mi-u artri tawi, tam cu irodiro meki mi mosuli oda gaike te binec amali. Amișem de ghisev șemot sudne sakanși, da imis magiura drum ahmoicine dahmareba, da mades helborkili da cemi chami guanez morgși, da magdes betonis iat akze, amdeni mi adamianim cem da cihlebit, saheși mirt amden gașlil helz, periodulat maschamden civt halz vedroebit, da sam cireblat. Am drăușe mă vărda Gheorghe Avsajanișvili, romelmez da iți coq virili da gineba, da iți coq hamriz gaxna da mukara, romunda gaue upati urebine. Ert-ert ma utkhra am ert-khel vapati oto, me veubne bodi ar cxoeniat rasa ketept, kudebi da ekimim cirdeba, razec Avsajanișvili momitrial da da, amas araperi arușveli codok lau gaupati urebi dame mukra. Igi scoatanam șromleb ma gai guanes. Ami șemdeg borki leb dadebuli damagdes muțelit, sveli atakze. Sărăți odzdaati ormuțit sutivim copebodi. 2011 წლის ნოემბერში ციხის საავადმყოფოს უსაფრთხოების სამსახურის უფროსი გიორგი ავსაჯანიშვილი იყო. იგი ამჟამად გლდანის მერვე საპყრობილეში რეჟიმის თანამშრომელია.
Paratașul este atunci fizic uridazia nebebis mică nebis pacte, si scris samartli sa kmis actura, si scris saot opos administrația moitrova. Advocatist kmit sa kmis actura, patim rismier, tuitazia nebebis pacte moitroves. Amdroi sa atunci si scris saot opos administrația, conta patimar paratașul ismier, tac erili cueneba, sa de cichi mischeul ze arcebul traumeps, tuitazia nebebit hsnida. Advocatist Kmit Baratashvilis aghiarebiti chveneba, Avsa Janishvilis mkhridan gakhortsielebuli mukharisa da psikhologiuri zetsolis shedegia. Igive ambobs Kakhaber Baratashvili, sakhalkho damtsvelis tsarmadgenlisatvis mitsemul akhsna ganmartebebshi. Chamiqvanes usaptqoebis uprosis kabinetshi, sarats Avsa Janishvilma sitqvieri sheuratsqopis moqenebit da mukhari damatserina akhsna ganmarteba, sarats mimatitebina rom dazianebebi tvitonve miviqene aghelvebis niadagze. Dar un pretenzie ar gamăștea metromete dați se bulebis administrației smimart. Odstat noiembrie, patimars operația Ceaudarda, ristrosat șarțat oti da notric engi amoures. Paratașul este cumit mazze fizicuri da psihologiuri zetola, palatași gada cu anișem de gazcrțel de boda. Cem tan șem o vida o ajet schoediani, romel mat kit harat o mar cer de bio, aseve mit harat soli nahe, meați isahe zevit snobo. Agretuem kit hașulista obaze, Vutcari rom caut roatele șuili, razet mi pasuharom zalian cargi, șen cuen arguitnob, ipicreșen sol șuilze. Amișem de gadga, ertel upronela, meure dupro magrad, mesame zeliere damartca sahe și gașul liheli. Sagamodieba organoe bistuisot stat noiembrie, pact ișe sahe bucot nobiligo, tun sagamodieba mașinue ardațcădula. Gamodieba izdațcă bismotronit procuratura smimarta rogurt paratașului sadocatma, aseve sahal hodam celma. Trebuie gamodieba unde dai cosmica isiera, trodisat. Arsebob șet obineva, da, am zis, arunda el de bodes, rodisat snobeb, sam și sa hep, sa halho damțole, tu, am zis, ba schoat arobe, da, na ce snoba, ratkva unda, am zis, ba, unda dai tros, isiera, da, us pactep, unda idzieb, da, schoat dam hot is organo, romel carari ușol, da, ca ușire boli sistem asta. Am șem troiași, ca nu de bloba, erta derti ușop, se mișe să vă să iese jos, tavari procuratura. Tumza gamodieba orde Kembers, ored, sașcela xrulebis probațiisa da juridiuli dahmarebis samintros sagamodiebo departamentma daiqo. Sagulisxmoa rom gamodieba tavdapirvelad daiqo ara tsamebisa da ara adamianuri mopqrobis mukhlit, aramed patimris mier tvitdazianebebis miqenebis mukhlit. Chveni motkhovna iqo gadakvalifitsireba. Sisxlis samartlis kodeks 154 mukhs, prima mukhse da rom gamodieba chaetarebina Procuratoris, tavari procuratoris, cam un zieblips. Cacetita sota este rot ca ceni culis mosal bubat, gada qualificir dam holod, dam holod, sama s-o zame samete muhulze, mehute tuia, rom mim dinareus, cam un zieba, dar ana irise degi. Kakhaber Baratashvilis mdgomareoba empatias ekspertta jgupma sheistavla da daskunats dado, romelshits aghnishnulia rom gamosakleu pirs sxeulze aghenishneba sxeulis svadasva ubnebis rbili ksovilebis mravlobiti dazhezhilobebi da sisxlnashghentebi, orive mkhris rbili ksovilebis mravlobiti dazhezhiloba, marjvena idaqvis saxsris aris rbili ksovilebis dazhezhiloba, mutslis kedlis rbili ksovilebis dazhezhiloba, aghnishnuli dazianebebi miqenebulia blagvis saknit. Șiaurdebulta, da braldebulta, sam curneludat se buleba și ramden germes semes patimari denis hoarela șuliț. Mandat se buleba și titkmis oriceli gaatara, dar ocurt stava dambob samhnis ganmaloba și ara adamianului moprobis mshorpli ara irtel gahta. Madonna Hoarela Șuli ambob stromis meugleze zetola, Strasburg și șetanili sarcelis gamohtebota. Alecomu hațemovita, mașam dectait scoeset ola bisașinel. Mere vajat schoetiani, Gheorghe Apsadjanishvili, usaptqoebis uprosi memkoni, magemadait dges, gamoitanet sarcheli Strasburgidan, gatsamebto akedan tsotskhali ver gakhvalot. Nu ratkma unda gamotanaze suars izaxda da uko fizikuri sheuratsqopebi ikna mis mimart. Sahalho damțolist aromat genlebis mier ședgenili ochmis mihedit, orieta stertmetit lisot da șuite beruals, Denis Hoarela șul susaptroebis samsahuri suprosi, Gheorghe Apsadjanishvili caustorda. Dacă se sebule susaptroebis samsahuri suprosma, Gheorghe Samger mia jahak edels, da tawi miartma vinak edelze. Aseve aqenebda sitqvier sheuratsqopas. Igi atsxadebs rom mistvis fizikuri sheuratsqopis miqenebis dros gaxda tsudat da dakarga goneba. Aseve atsxadebs rom dazianeba hkonda tavis areshi.
Advocatii ambos rom, Patimarze Zetsolis Mizani, Strasburgis, Sarchelze, Uarist Kmiskarda, Isici Horom, Patimarz Bukurna Lobis Motrona Shetruita, Juarela Shulidava de Bulia Hepatitis Sami Pormit, Agretuaks Cardiologiuri Problemebi. Tenis Juarela Shuli, sistematul Ratit Hoda, Roma Shatare Buda, Adequatorim Kurna Loba, Romelisat Mizan Mimartula Darutare de Nekimebi, Administrație Spredac de Buda, sistematul Rat Zetsolarat, Gamui Hate Buda Imașilu, Mismimimartare Hrkuni Adgili, fizicul angajis orebas, cemas, damodroul, dar ademeul, dar se bește la holmo, pas, ovelteul, dam cirebas, isutitob de concretul care mă ebe, de concretul pironul. Se sunt nicule. Usaptuhebi sam sa curi supros, Gheorghe Avsa Gianeșuli. Aseve, usaptuhebi regimul izgan copilebi supros, Alexandru Torol Tava, socialul sam sa curi supros, Zura Bulbulașuli, dam jarul de bulta, bral de bulta, sam cu nou dată se bulbis directorul, vașet scvediani. Tenis Juarela Shulis mimart ara adamianuri moprobis paktze gamodzieba samistros sagamodziebo departamentshi 2011 წლის მარტში დაიწყო, თუმცა ადვოკატის თქმით მას შემდეგ საქმე წინ აღარ წასულა. Შემატყობინეს რომ მიდის გამოძიება, მაგრამ არანაირი რაიმე შემაჯამებელი გადაწყვეტილება ვერ იქნება ბუნებრივია მიღებული, თავად დენის ყარლაშვილიც კი არ არის ჯერჯერობით დაკითხული და მას არ მიეცა შესაძლებლობა გამოძიებისთვის მიეცა ჩვენება. Tenis Juarelașvili ამჟამად რუსთავის ნომერ 17 დაწესებულებაში იმყოფება. Juarelașvili სამედიცინო ისტორიის მიხედვით მას აწუხებს საერთო სისუსტე. Რამდენჯერმე დაკარგა გონება. Უჩივის მოჭერით ტკივილებს გულის არეში. Მეუღლის თქმით მას სათანადო მკურნალობა არ უტარდება, რის გამოც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ყოველდღიურად მძიმდება. Მართლა ძალიან მძიმედ არის. ახლა ხუთშაბათს ვიყავი სვიდანიაზე შესული და ჩამეშალა სვიდანია, მაგის გამო რომ გამოვიდა იყო ხუთი წუთი ზუსტად, გახდა ძალიან ცუდად, გაითიშა, არც ექიმები არაფერი და ეს გვერდზე მჯდომი პატიმარმა მოკიდა ხელი და წაიყვანა. Penitențiur sistemași patimrebis mimart arasatanado moprobă sahalho damțueli sangarishi, ovelțli urat hteba. Gheorghe Tughuși ambobs rom, cihis tanam șromlebis mhridan arasatanado moprobă dașcis ertert format dam guitrta. Arasatanado moprobis paktebi iqo, ziritaci dașcis format, rodesat administrație iqenebda, suadus uganon ozomeb, patimrebis dașcis miznit. Aseve, mote, șiadgenda, mkatsri regimis gargol națils, arasatanado moprobă. Iqo shemtkhovebi, rodesat svadasva kanonieri zomebis gamoqeneba khteboda administratsiis mier, tumtsa amas tanakhvda garkveuli fizikuri zemokmedebas. Vtkvat, chven guinakhavs kartserši piri, romelsats khonda dazianebebi da umetes shemtkhovashi eset pirebi atsxadebden, ro dazianebebi miiges kibidan davardnis shedegat, satsolidan chamovardnis shedegat, tumtsa realurat, ramden dasajerebelia kide tsalke tema. Sakhalkho damtsveli da mshjardebulta advokatebi ramdenime problemaze miutiteben, რომელიც არასათანადო მოპყრობის ფაქტებთან დაკავშირებით არსებობს. Ამოსავალი წერტილი, რა თქმა უნდა, არის დაზიანებების დროული დაფიქსირება და მათი აღწერა. Ამის გარშე წარმოუდგენელი ეფექტური გამოძიების წარმართვა. როდესაც ექსპერტიზა ტარდება გვიან და დაზიანებები ალაგებულია, ამას ფაქტურად აზრი ეკარგება. Ძალიან ხშირად გამოძიება იწყება არა სპეციფიური მუხლებით, რომელიც არის ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში, არამედ თქვათ იგივე 393 მუხლით, რომელიც გაცილებით უფრო ნაკლებ სანქციას ითვალისწინებს მსგავსი ქმედებისთვის, შეიძლება უსწყალოდ დაკვალიფიცირებული როგორც უფლებამოსილების გადამეტება. Თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენი კანონმდებლობა იცნობს ისეთ მუხლებს, როგორც არის წამებაც, ასევე არაადამიანური ღირსების შემლახავი მოპყრობა. Problema ისიც, რომ პენიტენციურ სისტემაში წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებზე გამოძიება ძირითადად შიდა უწყებრივ დონეზე მიმდინარეობს. Ძიებს საჯილ ახსულების დეპარტამენტის საგამოძიებო ნაწილი, რაც მიმაჩნია, რომ არასწორი არის, იმიტომ რომ ასეთი საკითხების გამოძიება ეკუთვნის უფრო მაღალი რანგის საგამოძიებო ორგანოს, როგორც არის პროკურატურა. მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურაც თავს არ იკლავს საქმეზე ჭეშმარიტების ობიექტურობის დადგენას და ცხადია, პირდაპირ ჩდება ეჭვი, რომ იმავე სამინისტროს ერთ-ერთი ერთეული არ უნდა აწარმოებდეს გამოძიებას სტრუქტურაში შემავალი ერთ-ერთი დეპარტამენტის თანამშრომლების კანონდარღვევის მიმართ. ეს არის მთავარი პრობლემა. დღეს ციხის რესპუბლიკურ საავადმყოფოში აღარ მუშაობენ ვაჟა ცხვედიანი, ზურა ბულბულაშვილი და გიორგი ავსაჯანიშვილი, თუმცა ისინი კვლავ სასჯელ აღსრულების სისტემაში რჩებიან. ყოფილი დირექტორი ვაჟა ცხვედიანი ამჟამად რუსთავის ნომერ 16 დაწესებულების დირექტორის მოვალეობას ასრულებს. გლდანის მერვე დაწესებულებაში მუშაობენ გიორგი ავსაჯანიშვილი და ზურა ბულბულაშვილი. Ისინი სამსახურიდან უნდა გაანთავისუფლოს შესაბამისმა უწყებამ. Როდესაც იწყება გამოძიება, ეს არის სწორედ ერთ-ერთი კომპონენტი, როდესაც ეს პირები მათ
ყველაზე ცოტა უნდა შეუჩერდეთ უფლებამოსილება გამოძიების მიმდინარეობის პროცესში, რომ არ კონდეთ საშუალება ზემოქმედება მოახდინონ გამოძიებაზე რაიმე ფორმით. Ჩვენ კითხვებით მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას. ვითხოვდით ინფორმაციას რა ეტაპზეა გამოძიება თითოეულ ფაქტთან დაკავშირებით და რატომ არ გახდა პატიმრების მიმართ განხორციელებული არასათანადო მოპყრობა ციხის თანამშრომლებთა უფლებამოსილების შეჩერების საბაბი. Თუმცა პასუხი არ მიგვიღია. Პატიმრების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტთან დაკავშირებით ასევე მიმართეთ სასჯელო აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების სამინისტროს. პრესსამსახურის ხელმძღვანელმა თია სუხიშვილმა საუბრის დროს ტელეფონი გავიჩიშა. Thea, studia monitoridan girekaut. Idit chuan tserilit gamovagzavnet saministroshi da gvinda ro filmshi iqos sodo tkveni saministros pozitsia da fiksirebuli da rodis ikneba vtkat shesadzlebeli. Შემდეგი სატელეფონო საუბრის დროს თია სუხიშვილმა კითხვების ელექტრონული ფოსტის საშუალებით გაგზავნა კითხვა. Იმავე დღეს სტუდია მონიტორმა სამინისტროს კითხვები გადაუგზავნა. Ამის შემდეგ პრესსამსახურის ხელმძღვანელი ჩვენ სატელეფონო ზარებს აღარ პასუხობს. Ჩვენ ასევე შევხვდით მ18 დაწესებულების ყოფილ დირექტორს ვაჟა ცხვედიანს, თუმცა მან ჩვენთან საუბარს თავი აარიდა. Ინფორმაციის გადამოწმება მინდა, რატომ ამბობენ პატიმრები, რომ თქვენმაც ცერდით? ბატონო ვაჟა, არ შეგიძლიათ რომ პასუხი გამცეთ? მ18 დაწესებულების სოციალური სამსახურის ყოფილ უფროს ზურა ბულბულაშვილს ტელეფონით დავუკავშირდით. ბატონო ზურა, გირეკავთ სტუდია მონიტორიდან. სახალხო დამცველის ოქმებში პატიმრები წერენ, რომ თქვენ მათზე გარკვეულწილად ძალადობდით. გარკვეულა მინდა ამის, რატომ ამბობენ პატიმრები ასე? მ18 დაწესებულების პატიმრები. არ ვიცი რატომ, არ ვიცი რას. Сахалхо дамцолсе убнебоднен амас, мастан ჩვენებებში აღნიშნეს ეს. არ ვიცი, პროვოკაცია არ შეიძლება. Საშჯელო აღსრულების სამინისტრო პენიტენციურ სისტემაში პატიმრების მიმართ არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე საუბარს თავს არიდებს. სტუდია მონიტორმა ისარგებლა შემთხვევით და საშჯელო აღსრულების მინისტრს ხათუნა კალმახელიძეს კითხვა 22 დეკემბერს რადიო ოცნობის გადაცემა პოლიტბიუროში სტუმრობისას პირდაპირ ეთერში დაუსვა. Მე მაინტერესებს პატიმრები ასახელებენ კონკრეტულ გვარებს იმ მოხელეებს, რომლებიც ჩართული არიან მათ უშუალო თემაში და ფიზიკურ შეურაცხყოფაში. Იგივე სახალხო დამცველის ანგარიში ჩვენ კითხულობთ რამდენიმე გვარს. კი ბატონო, შეკითხვა რაში მდგომარეობს? შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რომ ეს გენერალური ინსპექცია თქვენი თუ არ რეაგირებს ამ საკითხებზე, ან შეიძლება რეაგირებს და დაწყებული ამ ადამიანების მისამართის ან ფაქტების გამოძიება, მაგრამ ვინმე ეს გამოძიება დამთავრებულა, არ შეიძლება რომ გასი რეპუტაციის მქონე გვარები ჩამოშორებული. დიახ, გმადლობთ ქალბატონო. რეაგირება ყოველთვის იწყება და თუ ჩაითვლება, აღმოჩნდება საკითხის შესწავლის დროს გენერალურ ინსპექციის მიერ, რომ გაგრძელება არის საკითხი საჭირო და რეალურად რაღაცა დასტურდება, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად. ყოველთვის გრძელდება ეს რეაგირება, ასე ვთქვათ. Მე როგორც თქვი, ჩვენი რეაგირების შედეგად გარკვეული პასუხისგებლობა ზოგიერთი ადამიანისა დადგა, მე არ დავიწყებ ახლა სახელების და გვარ ადრე სახელების და გვარების დასახელებას, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენი მხრიდან ყოველთვის არის გარკვეული რეაგირება, შესაბამისი რეაგირება ჩვენს მიერ ჩვენს ხალხს არსებული ბერკეტების ფარგლებში. ჩვენ ზრუნავთ ჩავდებულებზე და ბრალდებულებზე. ჩვენ ვართ ის სისტემა, რომელიცაც აბარია ეს ადამიანები. ჩვენ ზრუნავთ ადამიანების უსაფრთხოებაზე, რომლებიც არიან გარეთ პენიტენციური სისტემის გარეთ. ოფიციალური ინფორმაციით, ბოლო 7 წლის განმავლობაში საშჯელო აღსრულების დაწესებულების თანამშრომლებიდან წამების ბრალდებით არავინ გაუსამართლებიათ. მსგავსი დაუსჯელობა ციხეებში არაადამიანურ მოპყრობას მომავალშიც წაახალისებს. თუ კი გსურთ თქვენი შელახული უფლებების შესახებ საზოგადოებას ჩვენი გადაცემის მეშვეობით უამბოთ, დაგვიკავშირდით ნომერზე 2311 60 06. ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ.